Թարգմանելի դա լիտերատորի Զուրաբ Կիկնաձե դրես դագձալես իս 99 წლის ასაკში გარდაიცვალა Զուրաբ Կիկնաձის საკვლევის სფერო შამდინარული ლიტერატურა მითოლოგია რელიგია ასევე ქართული მწერლობა ფოლკლორი მითოლოგია ქრისტიანობა და ქრისტიანული კულტურა იყო სწორედ მას ეკუთვნის გილგამეშიანის პირველი თარგმანი ქართულ ენაზე რომელიც 1963 წელს გამოიცა 1978 წელს კი თამას ჩხენკელთან ერთად თარგმნა ჰომეროსის ოდისია რისთვისაც მიენიჭა ივანე მაჩაბელის სახელობის პრემია აღსანიშნავია რომ ზურაბ კიკნაძემ თანამედროვე ქართულ ენაზე თარგმნა ბიბლიაც ათეული წლების განმავლობაში იგი არა მხოლოდ ძალიან მნიშვნელოვან მეცნიერულ საქმიანობას და მეცნიერულ კვლევებს ეწეოდა ის იყო განმანათლებელი ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ფაქტორი ვისაც ერთხელ მაინც მოусმენია ზურაბ კიკნაძის ლექციისთვის ვერასოდეს დაივიწყებ და ვერც მას და ვერც ამ ლექციას ორგანულად ინარჩუნებდა თაობებს შორის კავშირს მე მასთან მეგობრად ვზრუნავდი ისიც ჩემს მეგობრად ვზრუნავდით ასე არჩეულებული კაცი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ხა მე მის მეცნიერულ დამსახურებებზე აღარ ვლაპარაკებ ეს თითქოს ლაპარაკი იქნება საჭირო მაგაზე მაგრამ წმინდა ადამიანი რო წმინდა საზოგადოების მნიშვნელობის თვალსაზრისით სულეთ განს